რეგიონის განვითარება და ახალგაზრდობის როლი ამ თემებზე ბათუმის სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები, არასამთავრობო სექტორის და სამთავრობო უწყებების წარმომადგენლები ფორუმზე მსჯელობდნენ. ორი დღის განმავლობაში სტუდენტებს საშუალება ჰქონდათ მოხსენებლებისთვის მათთვის საინტერესო თემებზე დაესვათ კითხვები. 43 სტუდენტს აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტმა მიმდინარე წლის პროექტები წარუდგინა. როგორც სტუდენტები ამბობენ, ძირითადად ისინი დასაქმებით და უცხოეთში გაცვლითი პროგრამებით არიან დაინტერესებული. ძალიან საინტერესო იყო გაცვლითი პროგრამებთან დაკავშირებით, როდესაც განათლების მინისტრის მოადგილეს დაუსვი კითხვა, იქნება თუ არა დაფინანსება წარმატებული სტუდენტების, რომლებსაც შეეძლებათ რომ უცხოეთში კონკურსებში მიიღონ მონაწილეობა და მან აღნიშნა, რომ მოწვევის საფუძველზე, რა თქმა უნდა, ეს აუცილებლად მოხერხდება. ჩვენი ყურადღება გავამახვილეთ პროფესიულ დასაქმებაზე და ამ მხრივ იგეგმება გარკვეული ცვლილებები და უახლოეს მომავალში იმედია ახალ პროგრამას შემოგთავაზებს განათლების სამინისტრო. სტუდენტები შეერჩევად ერთებოდა მხოლოდ თვითმართველობები არჩევდა სტუდენტებს, ახლა ჩვენ შევიცვალეთ მეთოდი და კონკურსის ესე თუ არჩევ სტუდენტებს. კონკურსის მიმდინარეობის პროცესები ჩვენ ერთგვარი კითხვარი ჰქონდა, სტუდენტების აზრი გავიგეთ თუ რა აინტერესებს. ძირითადად პრობლემა არის თვითმართველობასთან დაკავშირებით, იცით თქვენ რომ მოახლოებით თვითმართველობის არჩევნები და კანონმდებლობასთან არის ძირითადი კითხვები.